ლიბერტის სოციალური ბარათის მომხმარებლებისთვის ჯანდაცვის მიმართულებით ახალ შეთავაზებას იწყებს. სოციალური ბარათის მფლობელები EVEX ლაბის ლაბორატორიულ კვლევებზე 30%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ, თუ მომსახურების საფასურს ლიბერტის სოციალური ბარათით გადაიხდიან. ამ ეტაპზე EVEX ლაბის 5 ფილიალი ფუნქციონირებს თბილისში. მომავალში კი ქსელის გაფართოება იგეგმება როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებშიც. რა მიზანს ემსახურება ეს პარტნიორობა და როგორ გაიზრდება ხარისხიან ლაბორატორიულ მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა. ასევე საინტერესოა, რა გეგმები აქვს EVEX ლაბს. ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარია ტატო თოდუა, EVEX ლაბის დეპარტამენტის უფროსი. დილამშვიდობისა, ტატო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დილამშვიდობისა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ტატო, დავიწყოთ იმით, მაინც მე კითხვით გადმოვედი თქვენთან. რა მიზანს ემსახურება ეს პარტნიორობა, რომელიც აღვნიშნეთ, რომ იქნება ლიბერტისა და EVEX ლაბს შორის. მიზანი განმარტოთ და შემდეგ აუცილებლად უნდა გკითხოთ, თქვათ, რითია განსხვავებული EVEX ლაბი დღეს ლაბორატორიების ბაზრების რუკაზე. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ლიბერტისთან კიდევ უფრო გაფართოვდა ჩვენი თანამშრომლობა და ახლა უკვე მოიცავს EVEX ლაბს. ეს თანამშრომლობა მხოლოდ პარტნიორობა არ არის, ეს არის შესაძლებლობა უფრო მეტ მომხმარებელს გაუადვილოთ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ახლა უკვე ლიბერტისთან უკვე EVEX ლაბის ჩართულობით ხარისხიანი ლაბორატორიული მომსახურება უკვე შეუძლიათ მიიღონ სოციალური ბარათის მომხმარებლებმა 30%-იანი ფასდაკლებით EVEX ლაბის ნებისმიერ ფილიალში. სოციალური ბარათით გადახდისას ეს ფასდაკლება ავტომატურად ისახება მათ. რა კონცეფციის არის თვითონ EVEX ლაბი? რატომ გახდა საჭირო მოთხოვნამ განაპირობა და შემდეგ ამ მოთხოვნას ვთქვათ, როგორ მოარგეთ უკვე შეთავაზება და პროექტი, რომელსაც ეხლა ვიცნობთ როგორც EVEX ლაბს. EVEX ლაბი როგორც ახალი სამედიცინო ბრენდი შეიქმნა იმისთვის, რომ მომხმარებელს თანამედროვე ლაბორატორიული მომსახურება კიდევ უფრო მარტივად, კომფორტულად და სწრაფად მიეღო. სწორედ ეს ამ ხედვას ეფუძნება ჩვენი ეს უფრო ახლოს ეს ხედვა და ლაბი აერთიანებს თანამედროვე ლაბორატორიების ქსელს თბილისის რამოდენიმე უბანში და მომხმარებელს შეუძლია უკვე სამსახურთან თუ სახლთან უფრო ახლოს მიიღოს 300-მდე ლაბორატორიული სერვისი კვირაში 7 დღის განმავლობაში. 24 საათიანი მომსახურებაა თუ როგორ? არა, 24 საათიანი მომსახურება არ არის, ამ ეტაპზე დღის რეჟიმში ვართ, დღის საათებში ვართ, სამუშაო საათებში ვართ. და რაც შეეხება, რადგან ხელმისაწვდომობაზე ვსაუბრობთ ახლა, მეც მინიშნება გავაკეთე შესავალში, რომ გეგმებში არის, რომ გაფართოვდეს ქსელი, სადაპირებთ, რომ თქვათ თბილისის გარდა, ან თბილისში ვიაპირებთ თუ არა ფილიალების რაოდენობის გაზრდას. როგორც მოგახსენეთ, 5 ლოკაცია უკვე ფუნქციონირებს. წლის ბოლომდე გეგმავთ 15 ახალი ლაბორატორიის გახსნას, როგორც რეგიონებში, ასევე თბილისში და მომავალში გაგრძელდება ეტაპობრივად ქსელის გაფართოება. აპირებთ თუ არა იმ ჩამონათვალის სერვისების ჩამონათვალის გაზრდასაც, რადგან მაინც ახალი პროექტია, ყოველთვის მიზნად არის დასახული მისი გაფართოება, არა მარტო გეოგრაფიულად, არამედ ვთქვათ სერვისების თვალსაზრისითაც და ბუნებრივად ჩნდება კითხვა, რომ გაიზრდება თუ არა ვთქვათ იმ სერვისების ჩამონათვალიც მომავალში, რასაც ეხლა უკვე სთავაზობთ. თუ ეს არის ისეთი პრემიუმ პაკეტი, რომელსაც უკვე გადახედვა აღარ დაჭირდება. დიახ, ჩვენს ლაბორატორიულ ქსელში დღეს შესაძლებელია ყველა სერვისის, ყველა ლაბორატორიული სერვისის მიღება თითქმის არის ერთეული გამონაკლისები, რომელიც შემდგომში გაფართოებასთან ერთად, რა თქმა უნდა, განიხილება. ასევე მინდა გკითხოთ, არის თუ არა ამ ეტაპზე მომსახურება, ვთქვათ, სახლში, ბინაზე მისვლის. დიახ, ჩვენ
გვთავაზობთ მომხმარებელს ასევე ბინაზე გამოძახების სერვისს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც შეზღუდულია დროში გადაადგილებასთან, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათზე მორგებული სერვისი ასევე გქონდეს, ამიტომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის მომენტი, რომ ნებისმიერი ფორმით შეძლოს მომხმარებელმა ხარისხიანი ლაბორატორიული სერვისის მიღება, როგორც მას სურს. ეს იქნება ფილიალში ვიზიტი, საკუთარ სახლში მომსახურება თუ სამსახურში. თუმცა ამაზე ფასდაკლება არ მოქმედებს ჯერჯერობით, ხო? ლიბერტის ფასდაკლება ამ ეტაპისთვის ბინაზე გამოძახების სერვისზე არ მოქმედებს. ასევე მინდა გკითხოთ, ტატო, რადგან ახლა დარწმუნებული ვარ, ადამიანები გვიყურებენ და მათთვის ძალიან საინტერესოა, ვთქვათ, გაიგონ და მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია ხარისხიანი ლაბორატორიული მომსახურების შესახებ. მაგალითად, როგორ ხდება ხოლმე? მეც მაინტერესებს ძალიან, როგორ ხდება? აი, რადგან ესეთი კონცეფცია გაქვთ უფრო ახლოს, როგორ ხდება ხოლმე ლოკაციების შერჩევა? აი, თქვენ თქვით, რომ სამსახურებთან, სახლებთან. აი, პირველი ფილიალების გახსნა რომ გადაწყვეტეთ, რის მიხედვით შეირჩა ის ადგილები და ის ლოკაციები გეოგრაფიულად, სადაც ეს ფილიალები განთავსდა? ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება, ვაწარმოებთ პერიოდულად გარკვეულ კვლევებს, საიდან მოდის მომხმარებლის მოთხოვნა უფრო მეტად, რომელ ლოკაციებშია, ასე ვთქვათ, ჩვენი სერვისების ნაკლებობა და ამის მიხედვით მე ხდება ამ სერვისების შევსება. ჩვენ გასულ წელს 1,400,000-მდე ლაბორატორიული სერვისი გავუწიეთ, შესაბამისად ეს გამოცდილება გვაქვს, რომ ლოკაციებზე იქ, სადაც უფრო ახლოს სჭირდება მომხმარებელს მომსახურება, მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად მივაწოდოთ. ასევე მინდა გკითხოთ, რადგანაც ხარისხიან ლაბორატორიულ მომსახურებაზე ვსაუბრობთ, აი რა განაპირობებს ხოლმე ლაბორატორიული მომსახურების ხარისხს? რა არის ის ძირითადი ფაქტორები ან რაღაც მოვლენები, რაც ამ ხარისხის გარანტია? როდესაც აწყობდით ამ ლაბს, ხო, აი რა იყო ის ძირითადი ფაქტორები, რასაც ამახვილებდით ყურადღებას? ეს არის თანამედროვე ლაბორატორიის მაღალი სტანდარტი, ეს არის მაქსიმალური სისწრაფე, სიზუსტე, სანდოობა და კომფორტი. ფიქრობთ, რომ ადვილი იყო ამ ბაზარზე ამ სანდოობის მოპოვება? სანდოობის მოპოვება. ადგილის დამკვიდრება. ზოგადად ადვილი არ არის სანდოობის მოპოვება და ადგილის დამკვიდრება, რა თქმა უნდა, თუმცა ის ძირითადი ღირებულებები, რაც გვაქვს ჩვენ, ხელმისაწვდომობა, სანდოობა, სიზუსტე და კომფორტი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ძლიერი მხარე და წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. და ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო EVEX ლაბის დეპარტამენტის უფროსი ტატო თოდუა.